2016 წლის სპორტული ცხოვრება ქუთაისში დღეს შეაჯამეს დაჯილდოების ცერემონია მერის სპორტის განყოფილებამ. აი სპორტულ დაწესებულებათა გაერთიანებასთან ერთად გამართა სპორტსმენებმა სხვადასხვა სახეობაში გასულ წელს 1106 მედალი მოიპოვეს, მათ შორის 429 ოქრო, 305 ვერცხლი და 362 ბრინჯაო. 2016 წელი მოგეხსენებათ, იყო რიო-დე-ჟანეიროს ოლიმპიადის წელი. ჩვენი რეგიონიდან იყო ბევრი სპორტსმენი წასული და საკმაოდ კარგი შედეგები მივიღეთ. წლის საუკეთესო სპორტსმენი ლაშა ტალახაძეა, საუკეთესო მწვრთნელი გიორგი ასანიძე და საუკეთესო ახალგაზრდა სპორტსმენი ჟვიათ პატარიძე. დიდი სიხარული მოგვიტანა ქუთაისის ბევრმა გუნდმა, მათ შორის ფეხბურთის გუნდი გახდა საქართველოს თასის მფლობელი, საქართველოს ჩემპიონი გახდა კალათბურთის გუნდი, ასევე საქართველოს ჩემპიონი გახდა შვიდკაცაში ოლიმპიურ სახეობაში რაგბის გუნდი აია, საქართველოს ჩემპიონი გახდა გოგონა და ბალახების გუნდი, ჰოკეის გუნდი და რავი, ძალიან ბევრი წარმატებები გვაქვს. უამრავი კლამჭიდელი და კონტაქტური სპორტის სახეობების მონაწილე სპორტსმენი გახდა მსოფლიო და ევროპის ჩემპიონები. მე და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ტელეკომპანია რიონს, რომელმაც გააშუქა აბსოლუტურად ყველა ღონისძიება ჩვენ ქალაქში, როგორც მერის, ასევე არა მერის, არამედ კერძოდ ორგანიზებული ღონისძიებები იყო. განსაკუთრებით სპორტის მიმართულებით თითქმის არ არსებობს მნიშვნელოვანი ტურნირში შეჯიბრება იქნება თუ ასე შემდეგ თამაში რო არ ხდებოდეს მისი გაშუქება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამილას, ტელეკომპანია რიონს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ემსახურება ამ ყველაფერს. სპორტული წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე სულ 3 წარმატებული გუნდი, 11 სპორტსმენი და ამდენივე მწვრთნელი დააჯილდოვეს. საუბარი ასევე იმ სპორტულ ღონისძიებებს შეეხო, რომელიც ქალაქში გასულ წელს სპორტის სხვადასხვა სახეობაში მოეწყო. 2016 წელი იყო მართლა ძალიან წარმატებული წელი თითეულმა სპორტსმენმა, ჩადო ყველანაირი შრომა და მიაღწია წარმატებასაც კიდევ და აისახა დღევანდელ დაჯილდოებაზე. პირველ რიგში ჩემს წარმატებას უკვე მეორედ დავსახელდი წლის საუკეთესო სპორტსმენი და წლის საუკეთესო ოლიმპიელი, რაც ძალიან დიდი სიამაყეა ჩემთვის და ვეცდები, რომ ეს შედეგები, ეს წარმატება მომავალშიც ესეთივე კარგი იყოს და ბევრჯერ ვასახელო ჩემი სამშობლო და ჩემი მერეთი. მე მინდა დიდი მადლობა მოუხადო აქ მოწვევისათვის, დაფასებისათვის, მინდა ყველა იმ სპორტსმენს, წვრთნელს მიულოცო ნაყოფიერი 2016 წელი და ეს ჩვენთვის სტიმული იქნება იმისათვის, რომ მომდევნო წელი 2017 წელი უფრო მეტი ვიშრომოთ და უფრო უკეთესი შედეგები ვაჩვენოთ. ქუთაისელი სპორტსმენებისთვის და არა მხოლოდ მათთვის, ორ დღეში შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოვლენის ახალი წლის ათვლა დაიწყება.